გამარჯობათ. გაგრძელებთ ქსოვის გაკვეთილებს. დღეს მოგსოვ ჩხირებით ძალიან ლამაზ ყვავილებს. ვიწყებ ორნამენტის მოგსოვას. აი როგორც ხედავთ, აი ესეთი მოგსოვე. ერთის მხრივ წაღმა და მეორე მხრიდან უკუღმართულებით. მოგსო პირველ თვალს და გადავიტან. შემდეგ მოგავს ჩხირი ამ თვალში და აი ესეთ მოძრაობას ვაკეთებ. 1, 2, 3. გადავახვალ სამჯერ ზაფხულს, გამოვიტან აი ამ ამ თვალში. ისევ ვიმეორებ იგივე. ესე. 1, 2. ასეთი უნდა გამეორდეს, ასეთი უნდა იყოს 5 ცალი. 1, 2. მოგწონა ყველა წაღმა თვალი. ესეთი ძალიან ლამაზი ყვავილები გამოვიდა. ვაგრძელებ ქსოვას. ეხლა მინდა რომ ჩავურთო აი ასეთი ყვავილები, ოღონდაც აი ამფერი. აი ამფერი ყვავილები. აი ჩავთე ეს ზაფი. ანუ მოგწოვი აი ესეთი რიგი. და გადმოვატრიალე და ვაგრძელებ ეხლა ქსოვას.
დავიყვან რომ მოგხსოვთ და ის დავიყვანს და მეერეთ შემდეგ ზაფიარი იგიდგენ და გამოვდეთ 5-ჯერ 1 2 3 4 5 მოგხსოვე ეს რიგიც ჩემო მატერიალებს ნახავ მოგხსოვე პირველ ფალს და ისე გადავიდა
გათითაოდება ყველა თვალს, რომ როგორც დაღმა თვალი. ამ თვალსაც ვწო დაღმა თვალად. ამ თვალსაც ვწო როგორც დაღმა. აი, ყედა როგორი გამოდის. ეხლა ისევ ჩავთავ ყვითელ ზაფს, რომ უკეთესად გამოჩნდეს აი ეს ყვავილები. აი, ასეთი მშვენიერი ნაქსოვი გამოვიდა. დამეთანხმებით ალბათ, რომ არაჩვეულებრივი ყვავილებია. ასე დაგვარად დღევანდელი გაკვეთილი დასრულებულია. მომავალ შეხვედრამდე.